შეთანხმებული დიახ ეს რას ნიშნავს რომ იმ კორპორაციას რომელიც ამაზებს და ბლოკავს და ჩაგდება უნდა ხში აქვს ნაციონალური წარსული და ნაციონალური წარსული სამედიცინო კორპორაციებში აქვს ევექს და ბლოკილია იმიტომ რომ დევანდელ თავრობაში მათმა ლობისტებმა მოიგიდეს ფესი და მათი მთავარი ლობი არის ამირან გამყრელიძე რომელიც არის ევექსის ფლობელი ბანკი, საქართველოს ბანკის ფლობელი და ფაქტურა დე ფაქტო მინისტრი. მე სამწუხაროდ ძალიან იმედგაცრუებული ვარ ბატონობის ეს. იმედი მქონდა რომ არ ქონდა სწორი ინფორმაცია და ამიტომ ხდებოდა აჭარის მედიცინის ხელობის პროცესი გასაგებია მისი სანქცია. გასაგებია. და ფიქრები ვარ ინფორმაციას და მოგვარების იმედი მქონდა. მაგრამ საშინლად იმედგაცრუებული და დაშლი და ამ ოლიგოპოლიას ასაში. სამწუხაროდ იმედი გამეცხო. ტელევიზიის გამოსული მინისტრი სერგეენკო, რომელმაც ხო რომ კი ბატონო ყველაფერი საჭიროა 2000 არ არისო სეტალონური საფირწონე და ტექნიკის ფულს მოძებით 4 რომ იაფად გამოვიდესო საბითო ფასებში 4 სავატყოფო სახელმწიფო სავატყოფო ტექნიკას ერთად შევიდე. ონჯერ ფულს მოძებითო. ეს იქნება დაახლოებით ამ წლის ბოლოს იმავე წლის დასაწყისში. ანუ 2018-ის ბოლოს უნდა ყოფილიყო. დიახ, ფინანსები არ არის მოძებნით. დღემდე ეცეთ. არადა გასული წლის ბიუჯეტში 270 მილიონი აუთვისებელი დარჩა. მეორე იმ მიზნით რომ მომხდარიყო ინვენტარიზაცია, ფასის დათვლა სადაც საჭირო და დაგეგმილი მშენებლობის დასრულების მომენტისთვის, ანუ გასული წლის 18 მაისს, დღეს 18 მაისს ამიტომაც პოტენცია უნდა ყოფილიყო ნახევარი ტექნიკა უკვე საკოფაცხოვრო მიტუმეტეს დასაწყობებული აქვს და ნახევარი კიდე მიტუმეტეს ძინადგერებული და ისეთი სამედიცინო თანამედროვე ტექნიკა უნდა ყოფილიყო გზაში. და დაახლოებით 2 სამთვეში დამონტაჟება და შარშან 3 აგვისტოს როცა პრემიერი ჩამოვიდა შუამთობაზე და ჩამოერა ბათუმში და მოინახულა ახლოს მეორე საუკუნის პროექტია ასე ვთქვათ სტადიონის მშენებლობა პრემიერს აქ მაშინ ლენტი უნდა გაეჭა. ანუ ეს შენობა იყიდება ხო? არა. საუბარი აქირავებაზეც, მაგრამ ჩვენი მრავალი პროფესორის ნუ ეს უკვე დღეს მიდან ამოიღეს, მაგრამ ეხლა გვაქვს ეს ერთი სიტუაცია, მოცემულობა, ერთი წელია დგას შენობა ყულად, ხო, არც ტექნიკა, არც არაფერი დათვლილი და არც არაფერი შემოტანილი და უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ დროზე გამოიყოს თანხები, ჩაიდვას ბიუჯეტში, ბიუჯეტიდან გამოიყოს, აი ამის ჩაიდვას და ტექნიკით აღიჭოს რესპუბლიკის სავარგო. თქვენ ექიმი ბრანდები გადადგენთ? მე თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე ვარ. რომელი არასამთავრობოს იქ? ხულოს შიშომოპერტა კავშირის თავმჯდომარე. ჯემა ჭელიძე და ამას ვინ აშენებს ამ შენობას? რა თქმა უნდა სახელმწიფო მასე. ხო. და აპარატურა რატო არ შენოთ? აი რა არა იყო პრობლემა? ფული არ გვაქვს. სახელმწიფომ განაცხადა? ის მიმართებს. რა თქმა უნდა ჯანდაც ვას თავრობაც ყველასთან გვაქვს საუბარი როზამზე, მაგრამ უწინდება. ამდე არ არის რეაგირება. და სხვა რომ ალივლივდება. ნაშიც რომ შაგედანაც ჩანს რომ გარემონტებულია. გუსდა სიყვარულს გაჩუქე მოვივლის შენს ლამაზ ქუჩებს და ახალ ბათუმს მაშინაცმელი არა? ხანია ფეშე სამყავე დასმენი. უკვე იმდენი რომ თეთრი
Ելիսավատ ոփո Ուսվերդիտ ագեր ամխելա դիդի Սավատ ոփո Գարեմոնտեպուլի թավիդան բոլով դեղ է էրդի Սամերցինո ադարա պոնենդոսկոպից կեյար գտի աշիգնիտ ծլիս գանոլով աշի կաչեր է բուլիան կլիանատ Բատոնո բենո թեն աուցիլ է բլատ մոգիտվը, Զաքարի արոջեկաշվելի սավտորո ռուբրիկաշ է ես ուլապի եկինի դա պացիենտի, սատա չվեն սամետիցինո պրոբլեմ էր դա ճանդացույս արարսեբո բազ է, Սախարտորոշի սավուբրով թոլմ է, դղե սամցուխար Այ ամ ուտխիդան, ամ ուշվել է բելի դա ուզարմազարի ռեգիոնի դան Սակարթովոշի սադաց մեդիցինաս խելով նուրատ կլավեն, դա ամիտոմ թեն իսավուբրեպտ դա դարձուն է բուլիվարում է սավուբարի արդար չեպամ խոլոտ սավուբրատ, Մագրամ, ադամիանի մայինց իմեդի ծոցխլոց դա զոլաս խոլորդի սինդապոնդես ազրի, կունդացայի եմ շեմտխովաշի ռամդ գոմարեովաշից աղմոգչնդի չվեն մողլոդնելած աճարաշի չամոսուլի, ստումրեմի տվիլիսի դան կոնգրետ ուլատգի տելեկոմպանիա մեկատիվիս սարմոմատ գենլեմի, դա ասե սախել դախելոտ գավակետ էտ։ Ես ռեպորտաժի դղեզ դա իծխո սապրոտեստո ակցիա, ախալի ռեսպուբլիկուրի սահավատ ուխոպոս էզոշի դա իշալատ կարվելի։ Բատոնի բենիամինչ էլիձը մաս մխարսուչ էր ռոգորդիտոն գանացխադա առասամթավրով որգանիզացի էպի մաս իմեդի ապսրոմ խալխի այուցիլ է բլատ գամովա դա գվերդի դա ուտգեպա, եկի մեմի գվերդի դա ուտգեպի անդա սա էրտոտ մեմ գոնի Բատոնի Սերգենքոս սիտքովիտ գիպասուսատ հրոմ, դասաց միշի, հրոմ, Սախելցիքոս չիր դեպա, կետալոնուրի, Սախելցիքո, էրձոյպիս Սապիրծոնը Սավատովոր, ավաս իս ացխարդեպ Սրամադենի մեծ էլի է շեիզրեպայի Հոցա ասատի մաշտապիս է, ես արի Սավուկունիս պրոյեկտի աճարիս ռիալոգիս միտան մեդիցինիստվես, Սավուկունիս սին աշենտա էրտել ռեսպուլիկուրի Սավատակոտա ասիցալի գանսատորով դա աճարիս մեդիցինիս խարիս խսատա դոնես, դա աբարագիպտ է կատրեպիս սամջետուրույքո, ախլաց ասետա ամ Սավատովոմ որ մոմովալի որբրով մինիմում որ մոստատիս լս գանմավոլու պաշի, ունդա գանսավրոս աճարիս մեդիցինիս մաղալի դունըն դա խարիս։ Հոգրիսոգի երդի պրոպեսիա, կադամզատեպա սաչիրով, դեպիցիտիրով մելիցա հետիցինը մինատ պիտարդեպա, դա ամիստույն սաչիրով որիս ամից էլ, դա ամիտով թավիտանում ունդը դացխեպուլիվ, մեորը իմ միզնիտրով մոմխտարիքո ինվեն� Ano, gasolici z Frammet Majsa, to jest Frammet Majsa, mi to ma spodancja. Unda, po filmu, on nachewari technika, ukłe, cako pacchobro, mi tu metes, dasacchowe boliak. Da, nachewari kide, mi tu metes, zina dgrie boli da, ise tu same dicino, tanometrowe technika. Unda, po filmu, kzaši. Tada, chlebi to sam tveši, da montaže bada šaršan, sam agresor, roca premieri, čamovi da, շուամ թոպած դա չամով էր է պատումշի դա մոյի նախուլը ախլոս մեորես ավուկումիս պրոյեկտի է ասել տուկատը ստադիոնի շուշեն է բլոբա,
პრემიერს აქ მაშინ ლენტი უნდა გაეჭა. აჰა. მაშინ პრემიერი იყო გიორგი ყალატი. არა, ეს იყო ახალანდელი მამუკა ბახტაძე ახალდანიშნული ერთი წელს. მაგას არ აქვს პრინციპული მნიშვნელობა, მაგრამ არა, ესენი ხო ეს რას ამბობენ, ის ჩემი საქმე არ არის, არ გამიგეთებია. არა, არა, მაშინ გამოიარა კვირი ეს ბახტაძე აქეთ 300-ში სტადიონში შეხვდა და გამოიარა, მოინახულა და აქ ლენტი უნდა გაეჭრა, საერთოდ არ გამოვიდა. ამის მერე დავაანონსე ასევე მაშინაც საპროტესტო აქცია და 2 ნოემბერს 3 ნოემბერს ქონდა 3 ნოემბერს ჩემს აქციამდე 1 საათი ადრე იყო ტელევიზიით გამოსული მინისტრი სერგეენკო რომელმაც ხო რომ კი ბატონო ყველაფერი საჭიროა 2000 არ არისო სეტალონური საპირწონე და ტექნიკის ფულს მოძებნით 4 რომ იაფად გამოვიდესო საბითო ფასებში 4 საავადმყოფო სახელმწიფო საავადმყოფო ტექნიკას ერთად შევიდე. ონჯერ ფულს მოძებნითო. ეს იქნება დაახლოებით ამ წლის ბოლოს იმავე წლის დასაწყისში. ანუ 2018 წლის ბოლოს უნდა ყოფილიყო. ხო, დიახ, დიახ, დიახ. ან დასაწყისში წლის. ხო, ხო, თავარი ფინანსები. ფინანსები არ არის მოძებნით. დღემდე ეძებს. არა და გასული წლის ბიუჯეტში 260 მილიონი აუთვისებელი დანიშნა. და იმის შემდეგ საინტერესო დეტალი ამაზე და ამას დავუბრუნდე ჩვენ აუცილებლად და იმის შემდეგ თქვენ თუ მიმართეთ იგივე სერგეენკოს ამის თაობაზე თუ შეახსენეთ. მოდით ასე შევთანხმოთ. დიახ. ჩვენ მუდმივად ვაჭერთ შეხსენება არ უნდა დაჭერდეს. ესე. არ უნდა დაჭერდეს. მეორე მუდმივად სერგეენკოსთან ახლა ის ხო არა თქვენ თბილისელი ბრძანდებით და ისა გეადვილებათ ასას ასე. ჩვენ ვახსენებთ მის ადგილობრივ ასე ვთქვა. დიახ, წარმოადგენ. ანუ აკაურმინის. ხო. და აკაურმინის. ერთი არ უნდა დაჭერდეს. ზალ მიქელაძე. ხო. ეგ არის გარიგებაში შესული და სერგეენკოს. თავი და თავი ეს არის. კერძო კორპორაცია ევექსთან და ის ბლოკავს ჯერ ჩაფიქრებული ქონდა ამის ქირაო მიქირავება ევექსისთვის. ეს განაცხადა კიდეც მინისტრმა წელიწადნახევრის 22 ნოემბერს. თავის ინტერვიუში ახლახან ინტერნეტში ინტერვიუ ბათუმელებთან ინტერნეტაზე რომ უნდა მივაქირაოთ ორი აბსურდული მიზეზი ფული არ არის ბიუჯეტში და უნდა იყოს საუნივერსიტეტო ორივე აბსურდული რატომ ერთი რომ საუნივერსიტეტო ადგილია ვიყავით ვასწავლეთ ჩვენებით მემორანდუმიც არა ფორმალური და უნივერსიტეტთან და ახჭურა საკაუდიტორიებს უნდა ან უნდა აბსურდულ და მეორე ფული არ არის წეს ბლეფი იყო და იმრატო იმ წლის ბიუჯეტში, ანუ წინა წლის, გასული წლის წინა წლის ბიუჯეტში, 2 წელს წინა წლის ბიუჯეტში, აჭარის მთავრობა ვერ აიჩვის 415 მილიონი ლარი. როცა მასში რაღაც სულ რაღაც 10-ზე ცოტა, მაგრამ 10-ზე. ეს 50 მილიონი და 95 თითქმის 2-ჯერ მეტი. ხო, აბა რა შეასახმე? აი რა შეასახმე? იმ 270-იად. კი ბატონო, ესეც რა შეასახმე? და პერიოდულად რომ ამბობს რომ გამექირავებია უნდა 2 აბსოლუტური მზე. ყოველი შემდეგ კორპორაცია ევექსი აპირებდა ამის ქირაობას. რო არ გაუვიდათ, ახლა მეორე მზაკროლი გეგმა ამუშავეს. რომ ტექნიკისთვის ფულს არ ყოფნა. არა და ბიუჯეტს შეება. ბატონო ბენო, ერთი შეკითხვა, რომელიც პრინციპში თავიდან მაგით დავიწყე, მაგრამ ახლა მაინც მიმეორებ აი ამ შეკითხვას. გამაგებინეთ უბრალოდ აი თქვენი აზრი რა ხდება, ესე იგი, უნდათ რომ ბათუმი დარჩეს საავადმყოფოს კარზე? ხდება გეტყვი. ბათუმი არა მარტო. აჭარა-გურიის რეგიონი, გურიაში მედიცინა დარია. ამ საავადმყოფოს შენობას ჩაიგდებენ ახალგაზრდა ხალხი. აჭარის მედიცინას მოკოდება. ეს არის ყოლელობის პროცესი, ამის მომწრევა ჩვენ, რომელსაც ზოგი გულგრილად და ზოგი კიდე აქტიურად უწყობენ ხელს, მათ შორის ჩვენი მინისტრი, დირექტორი, მისი ნაშილი უდი, სერგეენკო, ბახტაძე, ივანიშვილი, მეცაცხლე. მე ივანიშვილთან რეზიდენციასთან ჩავიყვანე 50 კაციანი ყოლები, სამანიანი ყოლონა, ერთადერთი თხოვლი. ექიმების, არა მარტო, ექიმები არა აქ თავარი, მაგას არ გავაკეთე. 50 მანქანიანი პოლონ. ერთადერთი 50 მანქანიანი 50 კაცი. 50 მანქანი. მანქანი. ზოგმა 65 დათვალა, მაგრამ მე კაი, მინიმუმ 50. კი ბატონო. ერთადერთი თხოვლი, ბატონო ბიჯინა. მხოლოდ 10 წუთი. დიახ. მე მეგონა რომ ბატონო ბიჯინას ინფორმაცია არ. ბატონო ბიჯინა იგნორირება გააკეთა ჩვენი თხოვნა. ანუ ინფორმაცია აქვს და მისი სანქცი ხდება საშინელი პროცესი.
აჭარაგურის მედიცინის მკვლევობა, რომელიც მომავალი 50 წლის განმავლობაში მინიმუმ შენ არ ჩუმდება. იმიტომ რომ ახლა თუ აშენებული კორპუსი წაგვარტყეს, მე ვიღა აშენებს სახელმწიფო, ვიღა აშენებს სახელმწიფო. და ხდება იგივე პროცესი, რაც არის უკვე მომხდარი ფარმაციაში. ოლიგოპოლია. როცა შეთანხმებულად მართავენ 3-4 მონოპოლისტი კომპანია და ფასებს მაღლაწევენ ხარისხს დაბლა, როგორც ეს უკვე არის ფარმაციაში და 4-ჯერ ძვირიღი თურქეთზე მეტად აქცევენ. და ძალიან ბევრი ისაც აქვს შესაძლებლობა და კონტაქტი დარბიან, დადიან თურქეთში წამის გადმოსახედ. ამას ოლიგოპოლისტები ასეთი ცრუ მიზეზით ამართლებენ, რომ თითქოს ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა და ამიტომ სკიტკა და ისეთი აი თარხნები ყოველთვის არის ჩვენთან დაბალი პატარა ვართ იქ მაგრამ და ამიტომ იქ დაბალია ფასები. არა იყო 2-3 და ციფრები წამოტანილი, როცა საბაჟოზე 10-13 გამოტანილი წამალს 10-11-ში 10-ლარად ედია. ეს მონოპოლისტების შეთანხმებული დიახ საშუალოდ 4-ჯერ მეტია და ამის გამო და რაიმის გამო რომ პატარა ქონდა. აი ასე იქნება მედიცინაში. ეს კორპუსი თუ შეიძლება სხვა. და ის ძველი კორპუსიც აღარ იქნება, ძველი კორპუსი, ძველი კორპუსი ახლა რა არის? იმენა მართლა ძველია. ხო. იქ მუშაობა არის გმირობა, გმირობა და ამ იქ მომუშავე გმირი ექიმების დამსახურება და პაციენტები ენდობიან და ისე სანიტარო ჰიგიენურ ბაზაზე ინის შენობა თავის ფონდზე როცა უკვე ერთი წელი აშენებული და ფულადია არის დანარჩენი. ბატონო ბენო, მაინტერესებს აქ რამდენი კერძო კლინიკა არის? არა, მნიშვნელობა. არა, იცით რა შეაქვს მნიშვნელობა, რომ ეს ხო სახელმწიფო არა, რესპუბლიკური საავადმყოფო კლინიკები თუ არის, იქნება ბინმეს ინტერესში შედის რომელიმე კერძო კლინიკა კი? და აი კიდე რომ მას მოიახლებათ ბატონო. ევექს. ზერატო. ამ პროცესში 2 წელია. არის სამკვირვო სასიცოცხლო ბრძოლის პროცესი. ევექს ხავიდან ხო გითხარით განაცხადეს რომ უნდა ექირა. ხო. და რატომ ევექს? დაბლო კილია. უმეტესი ცენტრალური და ადგილობრივი ტელევიზია. ან მოდიან, მაგრამ აი აჭარის ტელევიზია მაგალითად ბიზნეს რეზიდენციასთან 50 მანქანა ჩაგყვანე 5-იანში. საზოგადოებრივია უარს მეუბნება, მაგრამ დაბლო კილია და აი ასე. 25 არხი აქ, იცით ხო? კი, როგორ არის? ეგ არის ტრების ტელევიზია, ბრმა და ყრუ. დებატებს ვითხოვ, ახლა კომენტარი გააკეთა, ახლა უსმენდი მის ფასა ინფორმაციას. რამე ახალი არ არის რაღაცა და არ და თქვენ მე მგონი სწორად შეგაფასეთ, ხო? არგუმენტებს რასაც გეუბნებით, გაოცებული ხართ და გავაგნებთ. ნამდვილად. აი ასე. და ეგ ტელევიზია, ეგ ტელევიზია. ეგნორირება საკეთო და დაბლოკი. ახლა რატო ვთქვი ეს 25-ე და კიდე რუსთავი 2-ზე გეტყვი. კი ბატონო. და მე თანხმებით რომ ბიზნეს რეზიდენციასთან რუსთავი 2-ს დაურეკონდა 400 ორმა კაცმა მისჭიშკარს უნდა მიაცხინკოსო. ხო, სწორი პლანით გადაიღებენ და დღეში რამდენჯერმე დაატრიალა. ხოდა ის ჩემი აქცია 50 მანქანიანი და რეალურად მეტი, ხო? რუსთავი 2-ს ერთხელ 3-საათიან კურიერში ეს პატარა სიუჟეტი გავუშვა და მე გააქრო ინტერნეტიდან ის სიუჟეტი. აქ რამდენჯერაც დაურეკე, არც ერთხელ არინებს მობრძანება და ინფორმაციის გაშვება. ეს რას ნიშნავს? რომ იმ კორპორაციას, რომელიც ამას ებრძვის და ბლოკავს და ჩაგდება უნდა ხელში, აქვს ნაციონალური წარსული. და ნაციონალური წარსული სამედიცინო კორპორაციებში. აქვს ევექს. ახლა ვიტყვით კი ნაციონალური, მეტყვით ეს რატომ ხო, რატომ თქვათ დაბლოკილია საზოგადოებრივი არხი, რატომ დაბლოკილია იმედი, რატომ დაბლოკილია ტევე პირველი. დაბლოკილია იმიტომ რომ დევანდელებს თავრობაში მათმა ლობისტებმა მოიკიდეს ფეხი. მათი მთავარი ლობი არის ამირან გამყრელიძე, რომელიც არის ევექსის ფლობელი ბანკის, საქართველოს ბანკის ფლობელი და ფაქტურა დეფაქტო მინისტრი. ეს არის საკმაოდ მარტივი და მაგრამ რთული მაგრამ მარტივი ლობი და კარგად დაუფიქდები და ამიტომ დიდი ალბათობი ეს არის ევექსი, რომელსაც აქვს ძლავრი კორპორაცია 78 სამედიცინო ობიექტი საქართველოში, აჭარაში მისი ძირითადი სავატოა რეფერალური და ბავშვთა და არ ჭირდება კონკურენტი, არ ჭირდება კი არა ხელისუში შემოსავალი შეუმცირდება.
ამიტომ როგორც ფარმაციაში იყო მეთქი და მონოპოლიზებულია და ისე ისე უნდათ მედიცინაში მართალია ახლა კორპორაცია ევექსი მძლავრობ თუმცა არც ავერსი წოდავარ არც აქაური ადგილობრივი კერძო სავაკობეს წობელები ყველას ყველასთვის ეს არის როგორც შემოსავლის შემამცირებელი მაგრამ ხალხისთვის აუცილებელი სახელმწიფოსთვის აუცილებელი ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბენო უკაცრავად მე წარმატებებს გისურვებ თიცი რა არის საერთოდ მე ახლა ამას დავარქმევ რეპორტაჟი ტელეკომპანია ბეკატივის რეპორტაჟი ბათუმიდან ჩვენ შეგვიძლია მოგიწვიოთ ზაქარია როჭიკაშვილი გადაცემაში ესკულაპი რომელიც კონკრეტულად მედიცინის პრობლემებს შეეხება და მედიცინის სფეროს და არ მიდის მარტო იქ ექიმსა და პაციენტზე მხოლოდ საუბარი მიდის აქ სამედიცინო პრობლემებზე რომლის წინაშე ცრულია საქართველო დგას და არა მარტო აჭარა დიახი ბატონო ეს აჭარის ჯანდაც სამინისტროს დენისალა და საერთოდ ყოველ რეგიონში ერქმევა სამინისტრო თუ ჯანდაცვის სამმართველოს საყდენი სავატო ფონდი ყავდეს თუნდაც მაგალითად ეპიდემიების ასე ვთქვათ მართვისთვის ეპის ეპიდემიის ხო და სხვა სიქიურები დიახ კერძოება შეიძლება სულ არ შევ ამიტომ ჭირდება ადგილობრივ ჯანდაცვის ხელისუფლებას ადგილობრივ ჯანდაცვის თუნდაც ერთი საყდენი სავატო და ეს უნდა გადავარჩინო და ეს უნდა გახდეს მოდელი სხვა რეგიონებში იმ თავკომბალა იმპერიული ცენტრის მართვის სტილის ადგილობრივ ხელისუფლებას ჭირდება საყდენი სავატო და მე თანხმობ და ეს მოდელი უნდა გახდეს ახლა ეს მითხარი რამდენი ხანი აპირებთ სანამ არ დაიწყება რეალურად იმ ქმედებების და ნაბიჯების გადადგმა ხელისუფლებისგან რომ სავატო აქტიურობის საკითხი დადებითად დაიწყება ქმედითი ნაბიჯების გადადგმა სანამ არ დავინახავთ რომ ბიუჯეტში ფული გამოიყო დაიწყე შეიქმნა საკოორდინაციო საბჭო რომელიც დააკომპლექტებს კადრებს და ამავე დროს დაიწყებს ასე ვთქვათ ტექნიკის ინვენტარიზაციას და ფულის დაცვას ამიტომ მის მიხედვით ბიუჯეტში ფულის გამოყენება მოდით და არა მარტო ეს მარტო აქ არ ვიდგომა არა ეს არ არის უბრალოდ ასე იმის რომ ჩვენ ეს სახელდახელო დააკეთეს სახელდახელო არა ეს არის ჩაფიქრებული ისეთი ასე ვთქვათ გეგმი რომ აქ ვიქნებით რამოდენიმე ეკონომიკური ძნები და ამავე დროს შემოგვიდეს შემოგვიდეს სკოლა რომელიც დაწარმოებულია სხვადასხვა სახელმწიფო ორგანიზაციებში და აქედან ამავე დროს ჩვენ ვცდილობთ სხვადასხვა ოპოზიციო პარტიაზე რა ვიკითხოთ იმ პარტიებთან კონტაქტ რომელიც დაგვეხმარება საერთაშორისო ორგანიზაციებთან და საერთაშორისო წამყვანი ქვეყნების საერთაშორისო კონტაქტის დამყარებას ამერიკის, ევროკავშირის, იაპონიის, საერთაშორისო იაპონიის ხალხობას სამეცნიერო სამნახევარი მილიონის ტექნიკა გვაჩუქა, რომ ინფორმაცია მივიდა თანამედროვე სამი აპარატი, კომპიუტერი, ტომოგრაფი, ექოსკოპის აპარატი, თანამედროვე ციფრული რენტგენ და იმას საერთაშორისო სავატო იმან გადაარჩინა. და აი იაპონიის საერთაშორისო ფონდი დაინტერესებული იქნება რა პედიეცია მის კურატორის ორგანოს. ამიტომ ამ კუთხით გავაქტიურდებით, თორემ ეს შეიძლება კარვები წლობით იდგეს და თავრობა მიგნორება გავუქმდეს. აი მე ამ კუთხითაც ვაპირებ და ამიტომ თქვენი ჩართვა ტელევიზიების მასმედიის ძალიან მნიშვნელოვანი და სასურველი. და იქე მაინტერესებს ჯერათ რომ არსებობს ასეთი რომელიმე პარტია რომელიც ფარში დაგიდგება რეალურად დაქვირდნენ და იდგნენ კიდეც მაგალითად თარა სიმბოლურია ლეიბორისტები ყველაზე ახლოს არ კომუნისტებთან და კომუნისტების მედიცინა კიდე ნაკლებად დაეწუნებოდა ასე რომ სიამოვნებით ჩვენ ის გვერდში დაგვიდგება გასაგები ანუ თქვენ ამორჩევითი არჩევითი პარტიები არა ჩვენ ის გვერდში დაგვიდგება იმ პარტიებთან დადებითი ასე ვთქვათ კონტაქტი და ალიანსი და სიამოვნებით ეს ალბათ ხმებზე გავლენას მაინც იქონებს გასაგები ასე რომ ერთადერთი გამონაკლისი არის ნაციონალური მოძრაობა. ეს ნაციონალური საქართველოში ჩააბარა სხვარი გელს, ანუ რეგიონების მედიცინა კონკრეტულ სადაზღვეო კომპანიებს, რაც ინტერესთა პირდაპირ კონფლიქტია და ნონსენსია. როგორ შეიძლება გასაოცო სადაზღვეო კომპანია თავისი ბუნებით ორიენტირებულად ხახა დაზოგოს? პაციენტს კი არ მოახმარო დაზოგოს რომ მას მეტი მოგება და როგორ შეიძლება რეგიონის მეზე ერთ რომელიმე თან ერთ რომელიც კი არ ამოდენია ერთ რომელიმე იმაში ასე ჩააბარეს და ახლა
ასეთი აი ამ ჩაბარების გამო რომ ის ევექსი მონსტრი კორპორაცია ესე ბლოკავ აი ამის სახელმწიფო სავარტო დაჭი რასაც არ დაუჭერ გასაგები მინდა დამატება კიდევ და ეცეთ როგორც ექიმ მინდა თქვა რომ ჩვენ საპროტესტო აქციას აწყობთ მხოლოდ თუ სიმშილობით აპროტესტებთ ჯანმრთელობის პრობლემების გამო შიმშილობა არ გამოდის. ხო, აი მაგითა და თუმცა ეს არ არის თავარი, ხო, მანდამაი შიმშილობა. ჩვენ საპროტესტო აქცია არ ვებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს თქვენი რეგალია, ბატონო ბენო და დანარჩენს მე ვიტყვი და ბოლოს მაინტერესებს კიდევ ერთხელ გამოსვათ ხაზი, როდესაც თქვენ 50 მინიმუმ 50 მან ავტომობილიანია ეს პოლონი მიხვედით ბიძინა ივანიშვილთან. აი რა შედეგი გამოიღო აი ამ მისვლამ, გამოგხედა თუ არა ბატონმა ბიძინა? ეს მაინც თუ გააკეთა. ბატონო? მე სამწუხაროდ ძალიან იმედი გაცხრებული ვარ ბატონის ეს. იმედი მქონდა რომ არ ქონდა სწორი ინფორმაცია და ამიტომ ხდებოდა აჭარის მედიცინის ყველობის პროცესი. გასაგებია მისი სანქცია. გასაგებია. და ფიქრები ვარ ინფორმაციას და მოგვარების იმედი მქონდა. მაგრამ საშინლად იმედი გაცხრებული. ეს ის შემთხვევა, შემოსტარი არასოდეს ადამიანებს და ბატონი ძინა სასა არ მე და ისე გამოგვიდეს ფათხალი მიგობა, როგორც ამალებს ჟარგონ. მაგრამ მართლა ის რაც გააკეთა კიდე მომდინა, იმედი მქონდა რომ შეხვდებოდა იმახსოც გამოგვი. მე კი იმ ხალხს ვიმშავე მაგ პატრონსა და არც გამოგვი. და დაშლი და ამ ოლიგოპოლიას ასაში. სამწუხაროდ იმედი გამეცხადა. ასე არის. გასაგებია. და ის ამისთვის სამწუხაროდ ის დაიშჯება. არჩევნ თუნდაც იმით რომ მილიარდ ნახევარი უცებ გააზრო ჯიბიდან არჩევნების. აი ასაც პროექტებში თუნდაც თავის ფული ჩადოს თავის ტექნიკისთვის. და არჩევნებში ის არ დაჭირდება ასეთი. ადამიანებს ადამიანურად მოგვეწონს ის მოკალა. გასაგებია თქვენი რეგალია შევახსენოთ მაყურებელს და ბატონის რესპუბლიკური სავაჭრო თერაპიული დეპარტამენტის უფროსი ბენიამინ ჯეიმს. დიდი მადლობა. ბატონო ბენო, თქვენ საკმაოდ ცლად ისაუბრეთ რეპორტაჟისთვის, საკმაოდ ცელი ინფორმაცია. კიდევ ვიმეორებ, რომ ჩვენ აუცილებლად მოგიწვევთ ზაქარია როჭიკაშვილის ავტორო რუბრიკაში ესკულაპი, ექიმი და პაციენტი, სადაც ჩვენ სამედიცინო პრობლემებზე და ჯანდაცვის არარსებობაზე საქართველოში საუბრობთ ხოლმე. დღეს სამწუხარო და ესეთი მძიმე სიტუაცია გვაქვს სამხრივ. კიდევ ერთხელ შეიმჩნევა თუნდაც აჭარისა და გურიის აი ამ აი ამ კუთხიდან, ამ უშველებელი და უზარმაზარი რეგიონიდან საქართველოში, სადაც მედიცინას ხელოვნურად კლავენ და ამიტომ თქვენ ისაუბრებთ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს საუბარი არ დარჩება მხოლოდ საუბრად და აუცილებლად მიეხედება. თუმცა დღეს იმდენად სამწუხაროდ იმდენად განწირულები ვართ საქართველოში, რომ ბევრი რაღაცის არ გჯერა. რატომღაც სიკეთის აღარ გჯერა ხოლმე, იმიტომ რომ ვეღარ ხედავ სიკეთეს, მაგრამ ადამიანი მაინც კიდევ ცოცხლობს და ბრძოლას ყოველთვის უნდა ქონდეს აზრი. თუნდაც აი ამ შემთხვევაში რა მდგომარეობაში აღმოჩნდა ჩვენ მომგებლად აჭარაში ჩამოსული კინოსტუმრები თბილისიდან, კონკრეტულად კინოკომპანია ნეგატივის წარმომადგენლები და ასე სახელდახელოდ გავაკეთეთ ეს რეპორტაჟი. დღეს დაიწყო საპროტესტო აქცია ახალი რესპუბლიკური საავადმყოფოს ეზოში დაიშალა კარგები, რომელსაც ორგანიზატორო ბატონი ბენიამინ წერიძე უკვე არაერთხელ წარმოადგენთ, არაერთხელ წარმოადგენთ რეპორტაჟი ბატონი ბენიამინ. მას მხარს უჭერდა, როგორც თვითონ განაცხადა, არასამთავრობო ორგანიზაციები მას იმედი აქვს, რომ ხალხი აუცილებლად გამოვა და გვერდი დაუდგება, ექიმები გვერდი დაუდგებიან და საერთოდ მე მგონი დროა გავივიდო ქართველებო, თორე დეპოში აღმოჩნდები. ასე რომ დიდი მადლობა ბატონო ბენიამინ და მოდით კიდევ მეორე აი ესე სახელდახელო რეპორტაჟი შემოვიფარგლოთ დღეს. სულ მალე კი ჩვენი მაყურებელი ცელგადაცემას ეხილავს ეს კულაში. რედაქტორი ჟურნალისტი ქეთი შეშიაშვილი სპეციალურად ტელეკომპანია დეკანდებისთვის სპეციალურად ბატონიდან. ნახვა თუ მომავალში.
ცნობით უნერებს ამ ლექსებს, რომ ახალ ბათუმს ჩვენის დაუხდება. შვილდობა, ერთობა, სიკეთე და სიყვარული, შენდობა, მამობა, დედობა და ღირსება. ბათუმო, შენ ახარ სწორედ ყველაფერი, რაც იყო თქმული. ამაზე მართალი სხვა რაღა გიუღეროდა. ერთი შეკითხვა მოგვიყენებს, რომ ჩემი არასამთავრობო ორგანიზაცია ხარ ხალხის აქტივობა. რა თქმა უნდა, გამოვედი, რა თქმა უნდა, ეს ჩემი ერთგვარად გეტყვით, რა განაპირობა ჩემი აქ არცისა გამოსვლა. კი ბატონო, მე მწავდა ზუდონის სამეს ქონე წირი ძმა, რომელსაც ჰქონდა სუნთქვითი მხმარისობა, მაიკროსკოპული მილი ჰქონდა და ესეთი პრაქტოსკოპული მილი გამომიყვანეს კლიმიკიდან, მედინადან გამომიყვანეს კრაუტი და წაიყვანეს წასი. კი, მომაკდავი ადამიანი ამის აპარატის გარეშე ვერ გაჩერდება და საუნდა წავიყვანო. აი, ზუსტად ეს შედეგია კერძოს სპრინტი. ამიტომ გვინდა, რომ სახელმწიფო მაიღოს თავზე. აი, ჩემი პრინციპი ეს არის. ხვალ ანალოგიურ სიტუაციაში მე თვითონ აღმოჩნდები, შეიძლება სავარაუდოდ და არ მინდა, რომ კერძო ვამპირის სხვერპლი აღმოჩნდე მე და ჩაყოლაპული.